როგორც ქართველი ცნობილი კომპოზიტორი, რუსთაველის პრემიის ლაურეატი და სახალხო არტისტი ვაჟა აზარაშვილი ეწვია. Мы дагитхат, что чем салбелор тарештан накавшелебе, да упрадрац, чем сэчи жгупи клаус. Чем мовиарет цели имерети адре, кахерчис цели калакеби, эхлахан вегавит, рача лечхумши, кведасванечи. Да, асэ макуэлебас, ломис гарешец, чуэни композиторы, чем укэдэб, арасэбобс. ფოთის მუნიციპალიტეტის სახელოვნებო დარბაზში ვაჟა აზარაშვილის დაბადებიდან 80 და სასცენო მოღვაწეობიდან 60 წლის იუბილესადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. კონცერტზე მონაწილეობდნენ მომღერალი ზურაბ კობეშავიძე, კომპოზიტორის მეუღლე, პოეტი მანანა დანდგლაძე და მსახიობი ვლადიმერ ხელაშვილი. ძალიან გვიხარია, როდესაც ფოთში გვაქვს შესაძლებლობა ვუმასპინძლოთ ჩვენი ქვეყნისათვის. Ძალიან სახელოვან კომპოზიტორს, ბატონ ვაჟა აზარაშვილს და მისი საიუბილეო ტურნეს ფარგლებში სწორედ ფოთელმა მსმენელმაც კიდევ ერთხელ მოისმინოს მის მიერ მთელი ამ წლების განმავლობაში შექმნილი უკვდავი სიმღერები, ყველამ ერთად გავიხაროთ და მოგვესწრო საშუალება, რომ პირადად მიულოცოთ დიდ კომპოზიტორს 80 წლის იუბილე. ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ჩვენს ქალაქს სტუმრობს ისეთი რანგის პიროვნება, როგორიც გახლავთ ბატონი ვაჟა აზარაშვილი, კომპოზიტორი, უსაყვარლესი პიროვნება და უსურვებთ ჯანის სიმთელეს და დიდი ხნის სიცოცხლეს, ასევე წინსვლა და წარმატებებს ცხოვრების ასპარეზზე. საიუბილეო კონცერტი მომღერალ ზურაბ კობეშავიძემ დახურა.